გადაცემა ქალები სამეგრელოდან, გადაცემის სტუმარი გახლავთ ეკატერინე ჯოლოკუა. მოგესალმებთ ყველას, მე ვარ ეკა ჯოლოკუა, თექის ხელოსანი. თექაზე მუშაობა 2012 წელს დაიწყე და ამ ეტაპზე უკვე ვაწარმოებ თექის ფეხსაცმლებს, ინდივიდუალურად შეკერილ საგარეო ფეხსაცმლებს. გარდა ამისა, საბოს, აქსესუარებს ოთახის ინტერიერისათვის და ასე შემდეგ, თითქმის ყველაფერს შეიძლება თექისგან დამზადდეს. მუშაობა თავიდან ვისწავლეთ, ბავშვებმა მასწავლეს ხელშორის თექაზე მუშაობა სვანეთში, პატარა ბავშვებმა. და შემდეგ უკვე მობრუნებულს, ზუგდიდში დაბრუნებულს, ეს მოვქეკე ინტერნეტს, სულ მიკვირდები ადამიანებს, ვინც რაღაც სწავლებიცა უნდათ, ელოდებიან რაღაც წრეებს, ან როცა საუბარია ხელსაქმეზე. ინტერნეტში არის ძალიან ბევრი ვიდეო გაკვეთილი, აბსოლუტურად უფასო, სადაც შეგვიძლია გაიგოთ ძირითადი პრინციპი, როგორ შეიძლება გაკეთდეს ესათვის ნივთი. შემდეგ უკვე აუცილებელია სურვილი, მონდომება, ნიჭი. საქართველოს პატრიარქმა თქვა, ყველა ადამიანს აქვს რაღაცის ნიჭი, მთავარია სწორი მიმართულებით გავითარდეთ. ერთი რამის ნიჭი ყველას აქვს. ხო და მე მოკლედ დავაკვირდი, როგორ კეთდებოდა, ძირითად პრინციპებს გავეცანი, საშინელება იყო პირველი ნამუშევრად ნამდვილად, მაგრამ ამის გამო არ გაჩერებული ვარ. საქართველოში ქართული თეკა გვაქვს, დავიწყოთ იქიდან, რომ ყველაზე მთავარი გვაქვს ჩვენი ეროვნული პროდუქტი. ეს ქართული თეკა ძალიან ფასეულია იმ თვალსაზრისით, რომ არის მყარი სტრუქტურის და არაჩვეულებრივად ვარგისია ფეხსაცმლებისთვის, პალიტოებისთვის და მყარი აქსესუარების დასამზადებლად, რასაც ვერ ვიტყვით სხვა ძალიან ძვირად ღირებულ უცხოურ თეკებზე. მატყლზე, რომისგან მზადდება თეკა. მუშავდება შემდეგნაირად: ნებისმიერ შეუძლია, არანაირი დანადგარი არ არის საჭირო, ნებისმიერ შეუძლია სახლის პირობებში და ამუშავოს, გააკეთოს და აწარმოოს. ანუ ამისთვის არ არის საჭირო საკუთარი ოფისი, რაღაც ძვირადღირებული დანადგარების ქონა. იფინება ერთმანეთის საპირისპირო რომ მიმართულებით მატყლი, სველდება ცხელი წყლით, მარლა იფინება ზემოდან და ამუშავებ ხელს უსვამი ქამდე, სანამ ეს თმები იმდენად არ იხლართება ერთმანეთში, რომ არ შეექნება ნაჭერი. და ეს უკვე შემდეგ შესხელობაზე რამდენად ლამაზად შეკერა, მაგალითად სამოს, თოჯინას, ფეხსაცმელს და ასე შემდეგ. უბრალოდ მე გავაკეთე ისე, რომ ონლაინ შოპი გავაკეთე. ფეისბუქი არის უფასო საშუალება, იდეალური იმისთვის, რომ რაღაც გაყიდო, არც ფულს გადაიხდი ამაში. უბრალოდ ცოტა კარგად უნდა წარმოაჩინო ეს პროდუქტი. და ამის შემდეგ უკვე ბაზარმა თვითონ დამანახა, რომ არ არის საკმარისი ხო დავიწყე ძალიან მარტივად თმის ამაგრებით, რომელიც 5-10 ლარი ღირდა და იყიდებოდა საკმაოდ კარგად, მაგრამ ხალხს აი რაც უფრო სთავაზობ, მით უფრო მათ ჭირდებათ არჩევანი. ამიტომაც მე უბრალოდ განვითარდი მრავალფეროვნებაში, ანუ სხვადასხვა რამ შევთავაზე ერთი და იგივე პროდუქტისგან, მატყლისგან, ფეხსაცმლებზე ინტერესი ძალიან წამოვიდა. ამიტომ შემდეგ რამდენიმე წელიწადში, ბოლო 2 წელი უკვე ინდივიდუალურად შეკერილ საგარეო ფეხსაცმლებს ვაწარმოებ და საბოლოო ჯამში თექას მიუმატა კიდევ ერთი ხელსაქმე, ეს იყო ქარგვა. მაგრამ ხელით ქარგვა ძალიან დიდ დროს მოითხოვს და შუმატევად იცა. ამდენად სახელმწიფო პროგრამა აწარმოა საქართველოში ძალიან იმ დროს გამოჩნდა, როცა მჭირდებოდა სიმართლეთქად ნამდვილად არ ველოდი ფინანსებას, რა ვიცი, მაგრამ საბოლოო ჯამში ხვთვისყალობით მოხვდი გამარჯვებულთა რიგებში და დიდი საქარგავი მანქანა შევიძინე, რის შედეგადაც ვაწარმოებ მოქარგულ ფეხსაცმლებს, ანუ არა მხოლოდ უბრალოდ ფეხსაცმელ, რომელსაც მაგალითად ბევრ უცხოურ საიტებზე ნახავთ, ეს მაინც ექსკლუზიური ნაწარმია უკვე ჩემი, ვერ ნახავთ ვერსად თექის ფეხსაცმელს, რომელიც არის მოქარგული. და ეხლა ამ ეტაპზე დროთა განმავლობაში კიდევ მიჩვენა ბაზრის შესწავლამ, რომ კიდე უფრო დახვეწა საჭიროებს ეს ჩვენი ფეხსაცმელი, გულისხმობ თექა არის, ნუ ციმბირში რო აკეთებენ ეს თექა, მაგალითად არ სოლდება, წყალი არ შედის, იმიტომ რომ ძალიან სქელია. მაგრამ ჩვენს რეალობაში, ჩვენს ზამთარში, რაც საქართველოში გვაქვს, ვერ ჩავს დამსისქე ფეხსაცმელს არ უჭირდება არაფერში, მაგრამ რაც უფრო თხელია თექა, მით უფრო წყალი შედის. ამდენად მჭირდება გავაძლიერო, რომ ამისთვის ჭირდება ტყავი. ანუ სრულყო უფრო ეს ფეხსაცმელი. ეხლა ამ ეტაპზე მაქვს პროექტი DRC-ის, არის სამთავრობო ორგანიზაციაში, კიდევ
გადავიდი მესამე ეტაპსა და ველოდები ან პროფესიონალი და ყავის აკრავი მანქანა ამჭერდება და აბსოლუტურად ინდივიდუალურად შეკერილი საგარეო თან ექსკლუზიური ფეხსაცმელი იქნება რომელიც არ დასველდება და შეუძლია სწორად მოვლის შემთხვევაში გულისხმობა მაში მხოლოდ ხელით გარეცხვას 60 გრადუს ტემპერატურის წყალზე მეტი არაფერი მოვლა განსაკუთრებული არ ჭირდება წლები ემსახურება ადამიანს რომ იქნება კარგი მდგომარეობაში. პერსონალური გამოფენა სამწუხაროდ არასდროს არ მქონია, ეს ცოტა უცნაური ფაქტია, მაგრამ ეს ხდება იმიტომ რომ არასდროს არ მაქვს ეს დაალგებული ნამუშევრები, ყოველთვის მხოლოდ ინდივიდუალურ შეკვეთებზე ვმუშაობ. აი ინტერნეტის საშუალებით მიკავშირდება მომხმარებელი, მაგალითად იქ მაქვს განთავსებული online კატალოგი, საიდანაც მაგალითად დიზაინი მოსწოს, მაგრამ უნდა ფერი შეცვლა, აქვს განსაკუთრებული ფეხის ფორმა, ეს ყველაფერი უნდა გავითვალისწინო, რა თქმა უნდა, შეკვეთიდან 3-4 დღეში უკვე ჩემი შესასრულებელი სამუშაო მზა და შემდეგ უკვე მეწაღისკენ მიდის ფეხსაცმელი, კიდევ ერთი დღე და საბოლოო ჯამში პოსტის საშუალებით, საქართველოს პოსტის საშუალებით ბინაზე მისდის შემკვეთ ნიმუში. ფასები აბსოლუტურად ნებისმიერი, ანუ იწყება დაბალი ფასის პროდუქტიდან და მაღალი ფასის, რადგან ანუ მასალან ყველანაირი მაქვს ქართული თეგაში დარებით იაფიღირს, ძვირადღირებული მირინოსი, უფრო ძვირს, ხო, შორს ბავშვების სამოსი, ბავშვების ნაწარმი, ბავშვებისთვის განკუთვნილი ნაწარმი გაცილებით ძვირია, იმიტომ რომ თუშური მატყლი, რომელიც ისუსხება პატარები ვერ გუობენ, ამდენად არ ვაკეთებთ შური მატყლით საბავშვო ნივთებს და მირენასის მატყლი არ სუსხავს, არ იბურკლება, არც თმები ცივა და ბავშვებისთვის კომფორტულია ამ სახის აქსესუარების თუ სამოსის ხმარები. არასდროს არ ხდება ისე, რომ როცა დამოუკიდებლად იწყებ რაღაც საქმიანობას, უცებ ყველაფერი გამოდის, ესე არ ხდება. მეხუთე წელია სწორედ ვმუშაობ დეკაზე. შემძლე თამამად თქვა რომ თავ დაუზოგავ ათ ღედაღამე მაქვს გასწორებული, არა მხოლოდ მე, რამდენიმე ადამიანი, როცა დიდი რაოდენობის შეკვეთა მომდის, რამდენიმე ადამიანს ქირაობ ესე იმ დროისთვის და ვაკეთებ ერთობლივად, ანუ ფიზიკური სამუშაო შესაძლებლობა დედასთან ერთად მუშაობ ძალიან ბევრს. არასდროს არ ხდება უცებ ეს ყველაფერი, ძალიან ბევრი წარუმატებლობა ახლავს ამ ყველაფერთან, აი მედგაცრუებები, იმიტომ რომ არის რომ შეგაქ რაღაც პროექტი, ელოდები დაფინანსებას, ნამდვილად არისო აწარმოო საქართველოს პირველი, სადაც შევიტანე და დამაფინანსე, არა ძალიან ბევრი იქამდე, სადაც სხვადასხვაშორის კი უფრო მეტად ველოდი დაფინანსებას არ გამოვიდა, მაგრამ ამის გამო არავინ არ უნდა ჩაიქნიოს ხელი, უნდა სცადოს, და მართლა არ არის გაცოტილი ფრაზა რომ ბედის მონახევრია და აუცილებლად უნდა იყოს მონდომებული და აი სიზარმაცე არ შეიძლება არცერთ საქმეში. რაც შეეხება თეკას, ძალიან კარგი ბიზნეს იდეაა ოჯახის პირობისათვის, მე ყოველს ურჩევთ, განსაკუთრებით ქალებს, იმიტომ რომ დამუშავება, ანუ სწრაფად ღებულობ შედეგს, ანუ არ გიწევს თვე, მაგალითად კარგი შემთხვევაში თუ თვეები უნდა იმუშაო ხელით, რათა შექმნა საბოლოო ჯამში დადო შედეგი, თეკის შემთხვევაში ასე არ არის. ძალიან სწრაფად 3-4 ფიზიკური მუშაობა არის საჭირო 4 საათი, მაგრამ საბოლოო ჯამში ხელზე გკავია შედეგი. თუ ქართული თეკი დავიწყებთ, განსაკუთრებით 1 კილო ქართული თეკა, მხოლოდ მხოლოდ 10 ლარი ღირს კარგად დამუშავების შემთხვევაში, ძალიან ბევრი მაგალითად მის აქსესუარი გამოგივა და 10 ლარიდან თუნდაც თითო იყიდება 10 ლარში, საბოლოო ჯამში ეს უკვე ბიზნესია. რაღაც თუნდაც დაიწყოთ და შემდეგ უკვე ნულა ყოფილი იქნება. იცით რა არის, მე განსხვავებულად თეკის დამუშავების ჩემებური პრინციპი აქვს, დავიწყოთ იქიდან რომ კუსტარულად დავამზადებინე დანადგარი სპეციალური, რაც არ უნდა ფიზიკურად იმუშაოს ადამიანმა, მაინც ადამიანის ძალა რაღაც დოზამდე არის და შემდეგ უკვე მანქანას ეს არის სხვა რამ, მაქსიმალურად 100% ამუშავებს თეკას, ეს არა მხოლოდ იმისთვის არ გამოიკეთება მხოლოდ რო დრომო, მე გურად თქვა უნდა დროში ვიგებ ნაკლებად ვიხარჯები მე თვითონ და უფრო სწრაფად მზადდება მატყლისგან თეკა, მაგრამ ამასთანავე ზედმიწევნით კარგად არის დამუშავებული და თანამედროვეობა, რა თქმა უნდა, ტრადიციებზე დაყრდნობით, იმიტომ რომ ზოგადად ქართული ტრადიციული ხელსაქმე არის თეკაზე მუშაობა და უხდება ის ქართული ელემენტები, ქართული ხაზი, ქართული სტრიხი, მაგრამ ყოველთვის თანამედროვე კრეატიული რაღაცები უნდა შევმატოთ და რაც ექსკლუზიურს, განსხვავებულს რაღაცით გახდის ნამუშევარს და სწორედ ეს არის დამუშავების ჩემო ტექნიკა და თანამედროვე სტრიხი.